ადებს ჩემი ეპარი იმერეთის შარაგაზაზე სადაც სუფრის სიმავალული ქუთაისო, ქუთაისო, შენთან არის გული ჩემი. დავით კვიცარიძის ეს სიტყვები შეიძლება ნებისმიერმა იმ ადამიანმა გაიზიაროს, ვინც ერთხელ მაინც ჩამოვა ქუთაისში. ქუთაისი რიონივით არასდროს არ ჩერდება, სულ ხმაურობს და რაღაც განსაკუთრებულს და მნიშვნელოვანს გთავაზობს. სწორედ ამიტომ საიმედო ტური ქუთაისში მოგზაურობას იწყებს. იმერეთის ნიამო გვილოროგორც მაღალო როგორ გასულო სამაცის ქვეშ ჩემთვის ქუთაისი მეორე სახლებით არის რიონზე გადებული ხიდებით ვიწრო ქუჩებით ძველი სახლებიდან გადმოკიდებული აივნებით აქ რამდენჯერაც არ უნდა ჩამოხვიდე გრძნობ რომ ამ ქალაქს სათქმელი კიდევ ბევრი აქვს თითოეული ადგილი თუ შენობა თავის მოგონებას ინახავს. მათ შორის ეს მე-19 საუკუნის სასახლე უნიკალური არქიტექტურით, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს ნაცრისფერმა საღებავმა გააქრო. დღეს კი ხელახლა აღმოაჩინეს. გამარჯობა. გამარჯობათ. სათქმელი. ისტორიულ შენობაში, რომელიც აშენებული არის გიორგი აბაშიძის მიერ. გიორგი აბაშიძე იყო სოლომონ პირველის შვილთაშვილი, რომელიც ასევე ბიძათ ეკუთვნოდა აკაკი წერეთლის ბიძა დედის ძმა ეკატერინესი. ესაც ჩვენ შევიძინეთ ეს შენობა, ეს იყო 2012 წელი, შენობა იყო საკმაოდ ამორტიზირებული. ერთ წარმოვიდგენდით, რომ ის სილამაზეები, რასაც აქ ხედავთ, ეს იყო, იმიტომ რომ გადაღობილი იყო, როგორც მაშინ მშენებლებმა დათვალეს, სადღაც 12 ფენა იყო. ეს იყო ძალიან, როგორ გითხრათ, დამთრგუნველი ფერით გადაღებული. კი, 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 რაღაც ავისფერი, მუქი რაღაც. ეს არც ჩანდა ეს ბუხარი. ეხლაც ის სიძველე დამწვარი, რაც არის ნახშირი არის, რაც შინდელია. არის ჯამთა აღწერილი, რომელიც საოცრად აღწერს ამ შენობებს თავისი გუმბათებით, ფერადი მინებით. რა მნიშვნელოვანი რაღაცა ემატება ქუთაისის ტურისტულ რუკას. საბჭოთა პერიოდში სკოლა იყო. სკოლა იყო აქა. სარი. სკოლა ეხლაც ხო? სკოლა ფუნქციონირებს. სკოლა არის, კი ბატონო, ეს არის ჩვენი აუდიტორია. ლამაზი კონგურები ახლა ამ შენობას ორივე მხრიდან და როგორც გითხრეს, აქ იყო პტრედების ფოსტა. გამიგონია მთვარე ანაღამეს ტბასთან მივიდა ერთი რემი ტბა იყო მშვიდი და მოკამკამე შემოფარგლული ვერცხლის ჩრდილები ამ ქალაქის უცნობ თუ ნაცნობ ადგილებში სეირნობისას ყველა დეტალში იპოვი იმ ქუთაის, რომელსაც პოეტები ლექსებს უწერდნენ, უმღეროდნენ. ფიქრობ, აქაურობის მთავარი ხიბლიც სწორედ ქუთაისზე შეყვარებულ ადამიანებში. ეგ სილამაზე დაგყობავს ბოლოს, როგორც დაღუპარ ქებმა ირემი. რეზო გაბრიაძე ამბობს, ქუთაისის სურნელი მატა ბალანჩივაძის ქრივის გაბზარულ თებზე შემოწყობილი მოხარშული მსხლის სურნელიაო და ჩემთვის ქუთაისის სურნელი და არომატი დღეს მურმან შათირიშვილის საოცარი ხმა და ჰანგებია, რომელიც განსაკუთრებულად მიყვარს. ბატონო მურმან, აი ქუთაისს ყველაზე მეტად რომელი სიმღერა უხდება? ნამეტანის
ჩქარი სიმღერა, ტემპიანი არ უხდებოდა. გიტარას რო დაგეებ, ხოში რაღაცა რბილა და რაღაცა დაგიჯდეს რაღაცა ასობა. ხალი მე, მაგრამ ამას ბანტი აკლია გიტარას. რატო აბავენ ქუთაისში ბანტს გიტარა? ბანტიანებს უმღერით და მიდიო. გამორჩეული მომღერლები ქუთაისს რო ამშვენებდნენ, ვინ გახსენდებათ? ერთი იყო მახსოვს, მურმან შათირიშვილი. მურმან შათირი. აა, ბევრი იყვნენ კაცო. და მე მახსოვს, ფანჯრები ღია იყო ყველგან, ვინც ქეიფობდა. სახლში კი ახლა რომ მალავენ და ვიმალებთ, მასე იარა. ეროდა ხალხი და აი, გაჩერდებოდნენ ხალხი, რამდენ ისმენდნენ სიმღერებს, იმერიცა. Periam paradise. Pikeriam hai. ქუთაისი ეკლექტური ქალაქია, ხან ქალაქური სიმღერის ჰანგები გესმის, ხან რეპის. ამჯერად მეოთხე დასის წევრებს ხვდებით ახალგაზრდა ქუთაისელ რეპერებს, რომელთა სოციალურ სივრცეში უკვე მილიონობით მსმენელი ხართ. რას ნიშნავს მეოთხე დასი? სხვადასხვაის მეოთხე დასი თვითონ სახელი იღებს სათავეს ჩვენი ისტორიიდან. როდესაც პირველი დასის მეთაური თვითონ ილია ჭავჭავაძე, შემდგომში აკაკი წერეთელი, მეორეს უკვე ნიკოლოზი. და მესამეში უკვე ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობის წარმომადგენლები იყვნენ, რომლებიც ყველანაირ პოლიტიკურ და სოციალურ პრობლემას ებრძოდნენ ხელოვნებით. ასაც მესამეს მე არ ყოფილა და ჩვენც მივეცით ჩვენ თავს უფლება, რომ მეოთხე დასი, დასის ეს ტრადიცია გაგვეგრძელებინა წერით, ჩვენი ტექსტებით, ჩვენი სიმღერით. აი მაინც რაზე მღერით ხოლმე? ხედავ ნაგავს და ქუჩას, წერთ ნაგავზე და ქუჩაზე, ასე პირდაპირ და უხეშად, ასე რომ ვთქვა, დღევანდელობაზე ვწერ, რაც ცუდია იმას ვამბობ და რაც კარგია იმის ლაპარაკიც არ გვიჭერს. და მე უკვე ხალხი მიიღებს თუ არა მაგაცია და მე მგონი მიიღო ხალხი. 4 მილიონი ნახვა არ იქნებოდა YouTube-ზე რა. ხო, მიიღო ხალხი, მე მგონი. ჩვენი მთავარი მიზანი ის არის, რომ ქუთაისი როგორც ესეთი წამოწიოთ წინა პლანზე რა. ამ მიმართულებით ჩვენი ერთ. მაგისთვის ბრძოლობ და ვწtildeობ ამ ყველაფერს. მიდომი ხვარს ქუთაისი. ქუთაისი მუდამ ვითარდება, მოძრაობს და ამასთან ერთად არასოდეს კარგავს საუკუნეების წინანდელ კვალს. აქეც ყველაფერი იგრძნობა მოხატულ ქუჩებში, კედლებში, სავიზიტო ბარათად ქცეულ ძეგლებსა თუ შენობებში. მისი ერთ-ერთი სიმბოლო ბიკენტიას ლეგენდარული საქაბაბია, ადგილი რომელსაც აქ აუცილებლად უნდა ესტუმრო. ერთი ქაბაბი პაიცემულო, როგორ ძანდებით? როგორ ახართ? აგერ ქაბაბი მიირთვით ბატონიშემულო? ხო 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 ხო. ესე იგი, ბატონი ნუგზარი რამდენი წელი აქ მუშაობს და მამამისიც მთელი თითქმის ნახევარი საუკუნე აქ მუშაობს. 40 წელი აქ მუშაობ. აი, რითი არის გამორჩეული? ჯერ ეს ერთი იმითია ცნობილი, რომ უგემრიელესი ქაბაბი მზადდება. მეორე ის, რომ ბატონი ბიგენდი იყო, იუმორით ახსავს შეპიროვნება და ყველა შეაყვარა ამ იუმორით და თავისი უგემრიელესი ნამზადით. მაგრამ ბიგენტიმდე იყო კლიმენტი აქ. კლიმენტი იყო მზარეული ბატონი. 10 ქალი რო დააყენო ამის თანასოულს ვერ გააკეთებს. კლიმენტი და ბიგენტი წობენ, რომ ეხაო პურიო ლევაში ჯობია თუ ბუხანკაო? კი ბატონო. ხო და ბიჭო, ლევაში ჯობიაო და რატო და ბუხანკაო რო ჩააწუო სამეისუტასო და ლევაში გეიბანავებს და ამოვა და ეკონომიური გამოვა. სოუსი მოამზადა კლიმენტიმ, ქაბაბი ბიკენტიმ, პური, ლუდი, ყველაფერი ღირს 10 ლარი. კომუნიზმი დარჩა აქ ფეხზე დგომა 10 ლარი. ბიკენტიას განთქმული ქაბაბის დაგემოვნების შემდეგ გზას საზოგადოება ქუთაისელის ძველი შენობისკენ მაგრძელებს, სადაც ამ ქალაქის კოლორიტი პოეტი თემურ ლანჩავა გვხვდება. დღეს მისი საიუბილეო თარიღია. ქუთაისის საპატიო მოქალაქე, კულტურის რაინდი, ხელოვნების ქურუმი, მისი წოდებებისა და ჯილდოების სია გრძელია. პირადად ჩემთვის კი ის ამ ქალაქის ერთ-ერთი მთავარი მასპინძელია. ბატონო თემ, ლექსის წერა ხო არ გაგიჩერებია? ყოველ იუბილეზე ვცემ ორ ტომეულს. 75 წელი არც ისე ცოტა დროა. ჩემი ცხოვრება მე ამას შევწირე და შევალიე. ასის მითოდა ახლა 26 წლის წავშული ყავი ლადვასათიანივით, რაც უნდა кайლექს და მეწერა, მაინც მითოდა სიცოცხლე ტყურს ვერ ვიტყვი. მასივარზე ბიუსტი? მასივარზე ბიუსტი გააკეთა
ჩემმა მეგობარმა მოხანდა კემ. ანამდე მიძახოდა ბატონო თებურ მოდი გავაკეთებ, გავაკეთებ და ჩამოვაცხად ბრინჯაოში. მე რა кайხლის მე რა პატარა შევივსე ხორცი და მითხრა უკვე ბრინჯაოში შენი ჯიბე ვერ იტანსო, მითხრა თუნდა ჩამოვაცხად. მომიტანა ასე გაკეთებულ. ახლა ამისი ჩემი მეგობარი არის კახა ერთი კარგი ბიჭი. თბილისში მიდიოდა და მე ვთქარი აგა ჩემი თავი როა გაახვიე კარგად მე ვთქარი. შეიტანე, აიტანე თაწმინდაზე და დადევი იდა შენო თემური სამოვა ცოტახანში თავის ფეხი არ შემისრულა. არ შეგიძლიათ ატოვა მაცივი. არა. ბატონო თემურე, ერთ ლექს სავიკითხავ თქვენსას. კი ბატონო. და მე რაღაცა ერთ კითხვას დაგიშო. კი ბატონო. ორადგილიანი კუპე, მატარებელი. მომეხელი, მომეხვიე, ჩამეკარი, მოგეხვევი, რა ტკბილია, რა თბილია, ილანდება, ფრთხილად ბიჭო გულია მომივარდება, რა მკრივია, მიმზიდველი, როგორ ტოკავს, სახლში დამაგვიანდება, დედა მომკლავს, მომეხვიე, ჩამეკარი, მომეხელი, ტანში ჟრუანტელი მივლის რომ მეხვევი, ცოტა ფრთხილად, ცოტა ქვემოთ, უფრო ნელა, სხვა დროს იყო სირცხვილი, ახლა ვერა. მომეხელი, ხელმეორედ ვიბადები, რომ მეხვევი, ასე უცებ რანაირად შემიყვარე, შემიყვანე, შეცდომაში შემიყვანე, დიდუ, ელმავალი მიგრიალებს, ივის, ცეცხლის თვალებს გვიბრიალებს, ჩაათავა, გზადამღლელი აივაკა, გადაიცვი, ქალაქში ვართ უკვე მაკა, პაკა თემო, პაკა მაკა, ვინა ეს მაკა? იყო, კი, მაკა. ამ ლექსის მე რო ადგილიანი მგზავრი ავტობუსი მატარებლი დაგარ მგზავრია. არა. ხალხი სასიამოვნო აღარ იყო. არა. ბატონო, თქვენ პოეზიაში მე აი განსაკუთრებული აი რეალიზმის აღქმა გაქვთ, რომელსაც სულ სხვანაირად გამოხატავთ. თქვენ თუ გაქვთ რამე ისეთი გამორჩეული ლექსი? არა, ბევრი ლექსი მიყვარს. ხოდ რამე სავიკითხავ? ვაგროვებს სიტყვებს, ვაშენებ ტაძარს, ტაძარის სიტყვის მადლით ირთვება, ვამჩნევ რომ ვიღაც უსიტყვოდ მბაძავს და საოცრებად გარდაიქმნება, ვაქციე ფრესკად, სახება შენი, ჩურჩულებ სიტყვა, რომ ლოცვად იქცეს, მიუწომლობის გზაზედაც მშველი, სულიერების სამოსმელს ვიცმევ, სიტყვაა ჩემი, სული და ხორცი, სიტყვაში ვკვდები, სიტყვაში ვცოცხლობ, კეფერები და სიტყვებით კოცნი, მადლობელი ვარ სიტყვებით, რომ ცნობ. ბევრი! შენ თუ არ ესვი. ისინი გესვი. ამ ქალაქს რომ ყოველთვის უდევს ხელი მაჯის ცემაზე, ამის ერთ-ერთი მაგალითი ახალი სათამაშოა. ახალგაზრდა არტისტების პლატფორმა. მსახიობები მუდმივად ცდილობენ ალტერნატიული სივრცეები იპოვონ და სათქმელი საზოგადოებამდე ხელოვნების გზით მიიტანონ. რეჟისორ გიორგი კაშიას ახალი სპექტაკლი ომია ამჯერად ქუთაისის ერთ-ერთ პატარა კაფეში დაიდგა. ორი მსახიობის მიერ გათამაშებული პერფორმანსი კი უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს ეხმიანება და ერთგვარ სოლიდარობას გამოხატავს. გიორგი, როგორც რეჟისორს პირველ რიგში მინდა კითხვა, შენ ხარ ის სოციალური აქტივისტი, შეიძლება ითქვას, რომელიც ჩახტაზეც გააკეთე შენი პირველი პერფორმანსი და რამ განსაზღვრა და რაზე არის შენი წარმოდგენა, რომ უთხრათ ჩვენს მაყურებელს? ეს ყველაფერი დაიწყო 2 წლის წინათ, როდესაც ჩვენ ალტერნატიულ სივრცე გავხსენით თავისუფალ პლატფორმა ქუთაისში და მაშინ გავაკეთეთ სპექტაკლი ბოლო სამუშაო დღე, რომელიც მიძღვნილი იყო მეშახტეებზე. დაიწყო შემდეგ სოციალური თეატრის კეთება უკრაინაში. ჩვენ გვინდოდა, რომ ჩვენი სამოქალაქო პოზიცია დაგვეფიქსირებია ჩვენი საქმით. ვფიქრობ, რომ ეს სპექტაკლი თითოეული სინდისის გამოძახილი იყო. როგორ მიიღო მაყურებელმა, რომელიც მოდის, ჩდება რაღაცა სავს ჩაის ყავას კაფეში და უცბად იწება წარმოდგენა. უკვე ქუთაისის საზოგადოებაში გაჩნდა მოთხოვნილება ალტერნატიული სივრცეების. ძალიან ბევრს ფიქრობენ ამა თუ იმ პრობლემებზე, რასაც ჩვენ ვანახებთ მათ და ყოველთვის მაყურებელი რა თქმა უნდა არის. ჰქონდა ერთი ტექსტი და ერთი სცენა, რომელიც არის მარიოპოლის თეატრზე და მე ვთამაშობ ჯარისკაცს, რომლის შვილიც იმ თეატრშია და იქ არის ტექსტი, რომ იქ ჩემი შვილია, ერთადერთი მონაპოვარი, რომლის სიცოცხლეს ყველა სიცოცხლეს მირჩევნია. და ეს ჩემთვის, როგორც მსახიობისთვის, როდესაც ამის გათამაშება დავიწყეთ, იყო აბსოლუტურად დამანგრეველი და
თავი მართლა ვერ შევიკავე. ამას ხელს უწყობს ის, რომ ამას ტელევიზორიდან პირდაპირ უყურებ. გონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია აი ესეთი ჯგუფები, რომლებმაც უნდა შექმნან. ყველაზე მნიშვნელოვანი მაყურებლის დამოკიდებულება თეატრისადმი, რადგან ახლა პროფესიულ თეატრს დახმარება ჭირდება. შრალი ხიდი რამაზია. ყველა ნივთს ეძებს, პოულობს, აგროვებს. რამაზ, ეს რა ორდენი გაგულზე დამშვენებული? ეს ინგლისში როდესაც გახდით, დედოფალმა გადმომცა დედოფალ ვიქტორიას ორდენი, სა თქმა უნდა, ხუმრობით. თბილისში შევიძინე ერთ-ერთ საკომისიოში. რაქნა ეს საერთოდ ფოტო მუზეუმი მოიცავს აი ყველაფერს. მოიცავს ასევე რეკვიზიტს. აი მუზეუმში გვინდა რომ ესეთი აურა შევქმნათ. თუმეტეს ქუთაის უხდება ეს არაჩვეულებრივი რაღაცა. ხო, ჩვენ ხო ისეთი პატარა ქალაქი ვართ, დიდი ნიშნავს და ჩვენი მუზეუმიც ესე არის. ქენზე ამობენ მღერის გადასარევათო. შეძლებს დაგვარა. მოგეხსენებათ, ბნელი 90-იანი წლები იყო და დენი არ იყო. ხო. და პატეფონი მქონდა სახში და მქონდა 4 ფირფიტა. მეტი სიმღერა მე არც ვიცი. და პატეფონის ხმით დაიმახსოვრე. პატეფონის ხმით დავიმახსოვრე. აი ჩემო ციცინათელა ვთქვათ, ხო? პატეფონის ხმით რომ მოვასმენინო, შეგვილია ჩვენ ძვირფას ტელემაყურებელს? პლასტინკა ხო იდებოდა, იწყებოდა ეს ასე. შტა მე. ქუთაისი 1914 წელი ცაცხვები გორა დები იშხნელები და იწყებდა ჩა. ჩამაცი ცინათელა ლაფორინავნელანელა შანმაშარის ნათებამ დამოცვადა დამანელამ და მოკვდა ციცინათელა. ესე იგი ამ მუზეუმში მარტო რეკვიზიტს კი არ ნახავთ და მარტო ბუტაფორიას. სულს მოისმენთ აგერ ცოცხალი დირექტორის გახ გაგებით. გამოვიდა ტური. ხო. გემრი. ისი უდიდებულესობა ქუთაისში როარი. რა საკვირველია, ჩვენ ისეთი ვერ გავაკეთეთ როგორც ქუთაისზე კადრები, მაგრამ მთელი გულით იყო ეს ტური გაკეთებული და მე მინდა მადლობა უთხრა თითოეულ მასპინძელს, ქალბატონი მარი დევიძით დაწყებული, რომელიც აი ესე აღიყურებენ, მოვიკითხოთ. იმედი მაქვს და მოვიკითხავ სულ ყველას და მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა ჩასვლაზე მართლა ვეფხვისტყაოსანი ვით არის, რამდენჯერაც წაიკითხავ ახალი ვერ შეიძლება ისმინდა ჩამაწერინო ეს სამი საუბრიც როგორ ქრივის გაბზარული გაბზარულ თებზეს მატა ბალანჩივაძის ქრივის გაბზარულ თებზეს შემოწყობილი მოხარშული მსხლის სურნელი ქუთაისში ბატონო ღვინოში ხარშავენ მსხალს და მე აივანზე აგრილებენ რომ ის სურნელი მოედოს ხო მოვიდა ეს სურნელი ყველა სურნელი იმედია მაყურებელმა შეიგრძნო და გადაგამფორია რომ დაბრუნდა უკან ქუთაისში და ბატონო ოთარო ძეგლი გვინდა დაგიდგათო ოთარის ის ასე თურმე იყინება არ მინდა ბიძია ძეგლი ფეჩი დამიდგით ვიყინებიო ფეჩიო საოცარი რა გეკითხებიან მაშინ რას პასუხობ ძეგლზე მე ეგერ მაცივარზე ხოლდეს ბატონ თემურლანჩავას ნიუს ვიცი რო გეკნება რა მე ეგერ მოკლედ მართლა გასაოცარი ქალაქია და გასაოცარი სტუმართმოყვარეობა იციან აი ქუთაისელს რო გაუჭირდა მეტროში ჩავიდა და კარები რო იღებოდა მოვძანდი ბატონო დაბძანდი ბატონო სახში რო ვერ მასპინძლობდა სტუმართსო და აი ყოველთვის აქ გაცდა რო სტუმართს მასპინძლობს როგორ შეუძლია და რანაირადაც შეუძლია ხო მადლობა კიდევ ერთხელ ქუთაის და ქუთაისელებს ამ ყველაფრის გაზიარებისთვის ესე იგი რომელიც ასეთი კარგი საყურებელი იყო და რასაც დამაგვირგვინებელი იყო ჩვენი კიდევ ერთი სამუშაო კვირის ჩვენ ისევ დავბრუნდებით ქუთაისში